დღევანდელი ღონისძიება, რომელიც ჩატარდა ფიაფჩისა და Property Georgia-ს ორგანიზებით, იყო ძალიან მნიშვნელოვანი ქართული უძრავი ქონების სექტორის განვითარებისთვის. Silk Development-ი იყო ამ ღონისძიების გენერალური სპონსორი. ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ორ პანელურ დისკუსიაში. ერთი პანელური დისკუსია ეხებოდა საინვესტიციო გარემოს საქართველოში, ხოლო მეორე უკვე მწვანე მშენებლობას, რომლის წარმომდგენებიც ჩვენ ვიყავით. ასევე ამ პანელურ დისკუსიაზე ჩვენ ვისაუბრეთ ახლად გახსნილ სასტუმრო ტელეგრაფზე, რომელმაც წარმატებით გაიარა ლიდის პრესერტიფიკაციის ეტაპი. აქ მოსულმა დამსწრე საზოგადოებამ და სტუმრებმა მეტი გაიგეს ჩვენს მიმდინარე პროექტზე Silk Towers-ი, კომპლექსზე, რომელიც შენდება ბათუმში და იგი შენდება საერთაშორისო პარტნიორობით. რეგიონში პირველად ამ პროექტზე მუშაობს კენგო კუმა და მისი სტუდია. მოხარული ვართ, რომ ალიანს ჯგუფი გახლდათ Property Exclusive 2026-ის ოქროს სპონსორი და უკვე მე რამდენიმე წელია აქტიურად უჭერთ მხარს ამ მასშტაბური უძრავი ქონების ღონისძიებას. ამ ფორუმის ფარგლებში ჩატარდა პანელური დისკუსია, რომლის წარმომდგენიც გახლდათ ალიანს ჯგუფი და თემატიკა იყო საქართველო როგორც საინვესტიციო უძრავი ქონების ჰაბი და ძალიან ბევრი საინტერესო საკითხი იქნა განხილული ამ პანელზე. მინდა აღვნიშნო, რომ ყველა პანელისტი იყვნენ საკმაოდ მსხვილი კომპანიის წარმომადგენლები, რომლებმაც ერთხმად გაუსვეს ხაზი ჩვენს პოზიციონირებას, ჩვენს რეგიონალურ თუ მსოფლიო მასშტაბით საინვესტიციო მიმართულებით, ანუ საქართველოს პოზიციონირებას, რაც ბოლო წლებში ბევრად უფრო აქტუალური ხდება და მოხარულები ვართ ასევე, რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი ინტერესი არის საერთაშორისო ბაზრებიდან, კერძოდ იმ ბაზრებიდან, საიდანაც აქამდე მსგავსი ინტერესი არ ფიქსირდებოდა. დღეს Property Georgia-ს და FIABCI Georgia-ს ორგანიზებით ჩატარდა რიგით მესამე ღონისძიება Property Exclusive, რომელიც გამორჩეული იყო თავისი ფორმატით და შინაარსით. ღონისძიება დაეფუძნა AI გადაწყვეტილებებს, რაც საშუალებას აძლევს უძრავი ქონების შეძენით დაინტერესებულ აუდიტორიას როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთაც ისარგებლოს ექსკლუზიური შეთავაზებებით, რომელიც ღონისძიების ფარგლებშია წარმოდგენილი. დღევანდელი შეხვედრა არის კიდევ ერთი ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ ვითარდება უძრავი ქონება საქართველოში, თუ როგორი მნიშვნელოვან სექტორს წარმოადგენს ადგილობრივი ეკონომიკისთვის და ფაქტიურად ძალიან საინტერესო ფორმატში, როდესაც მთლიან, ასე ვთქვათ, ღონისძიების მსვლელობას თანს დევს AI მიმართულება. დიდი მადლობა მინდა ვუთხრა FIABCI Georgia-ს და Property Georgia-ს დღევანდელი ღონისძიებისთვის. მსგავსი ტიპის აქტივობები, ჩემი აზრით, ძალიან აუცილებელი არის უძრავი ქონების ბაზარზე. ძალიან საინტერესო დისკუსიების მონაწილე ვიყავით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ და მათ პარტნიორებს ამ ღონისძიებისთვის. პირველი პანელური დისკუსიის ფარგლებში ვისაუბრეთ ინვესტირებაზე უძრავ ქონებაში, ხოლო მეორე პანელური დისკუსია მიეძღვნა მწვანე მშენებლობას და სერტიფიცირებას. შემდგომი ნაწილი კი გახლდათ უკვე სპეცოფერები დეველოპერებისგან, ჩვენი პარტნიორი დეველოპერული კომპანიებისგან, რომლებმაც მხოლოდ ამ დღისთვის, მხოლოდ 26 აპრილისთვის გააზიარეს თავიანთი სპეციალური შეთავაზებები დამსწრე აუდიტორიისთვის, როგორც ფიზიკურ სივრცეში შეკრებილი ადამიანებისთვის, ასევე მათთვის, ვინც ხელოვნური ინტელექტის დახმარებით იღებდნენ შესაბამის შეთავაზებებს და შესაბამისი ჩატბოტი ეხმარებოდა მათ უძრავი ქონების შერჩევაში.